დღეს მეგობრებო Brawl Stars-ში მოვიწვიეთ გიოსფერში გეიმერი და დღეს ჩვენ ვითამაშოთ მეგობრებო Brawl Balls ხალხთან ერთად და ვნახოთ ერთი როგორ გავქაჩავთ ერთი სიტყვით არა გიო? რო საინტერესოა იმედი შენ როგორ გავქაჩავთ. ამიტომ მეგობრებო თუ გინდათ რომ გიოსფერში გეიმერთან ვიდეოები გამოვიდეს ხშირ-ხშირად, ამიტომ ავიდეს ეს ვიდეო 10 ლაიქზე, რათა შემდეგ ვიდეოში ისე მოვიწვიო გიოსფერში გეიმერი და თუ ვერ ავიდა 10 ლაიქზე, მომიწევს მარტო ჩალიჩი. Nice. ხო, ვინც ახლა ბრძანდით არხი გამოიწვევთ მე კაცი მეგობრებო, მალე ავიყვანოთ 100 გამომწერზე, დაეწეროს მალე ერთიან და ორი ნულიანი თხოვნა იქნება მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნა მაქვს. გამოვიწერეთ და ხო, ზონაზე, ოპა, ცოტა ვნახოთ და რა იქნება. კაი, ხო ზონაზე მაშინ მე წამოვდენილი. თუ რა მე ვფიქრობ საინტერესოა ხანია ახლა მე და შენ არ ყოფილვართ რა წინა შენ მგონი და ეხლა რაღა ორი-ორზე თამაშები წამოვიდა, წესით ეს გეიმ მოუდები ჩვენთვის კარგია და უნდა გამოვიყენოთ. აუ ბრაულ ბოლი გვეთამაშე კიდე ორი-ორზე უნდა თიკეტები დავხარჯე დღეს. აბა. ო, დინამაიტი, ლამა. საინტერესო თიმია იქითაც ძმაო, შანსი იმათაც აქვს, ჩვენც გვაქვს, დავიწყოთ ეხლა. მე ძმა, აუ, ეხლა აქეთ მე გორაობა შემილია მარტო. მოდი ლამაზო, გავიცნოთ ერთმანეთი. რა. რა. ე, კაია ძმა, დაიკავე ეგ ადგილი ერთი შენ და. იზი პიზ. აა, დაინახე რა ჩალიჩობენ ეს ნუბები. ნახე სად ჩუქარი მაქვს ძმა ამასთვის, აბა რა. ამას ვაცურავებ ძმა, ეხლა მოდი. <laughs> მიდი გიო, მიდი აცურავე. გავიგდე ძმა. Easy, easy, easy peasy. ეს რა არის? ეს შუაზე რო იხევ ამას რა უნდა? ამ გაჭირებულს რა უნდა? აუ, დინამაიტი მომაშორე ბიჭო. ესა გადმოვიდა. აბა, მაიმუნი ძმა შიმპანზე, აუ ეხლა ჰიპერჩარჯი აქვს. აუ. არა უფრო. აუ გამი აუ სად წავიდა? ბიჭო ჰიპერჩარჯი შუა ხო ზონაში დავაგდე, მაგრამ მარა აუ ეხლა როდის ამევსება სუპერი თორე. გიო, გავყინოთ. პაკეტი რო ჩამერთო მოვასწრებდი ძმა, მაგრამ ვეღარ დავინახე, გვიანი იყო და დავინახე. აა ძმა იზი პიზი. ოპა. ეგ მოვიგეთ ეგ. ძალიან მარტივ, აი ძალიან მარტივად მოვიგეთ თუ არ <laughs> ამ გაჭირებულს რა უნდა? ამ სოცი დაუცველს რა უნდა ძმა? იზი პიზი რა. ლამაზო. აი დერილით მაგარი დერი ფრენკით. ეხლა ფრენკით მაინტერესებს რას გავაკეთებ. ხო, საინტერესოა ძმა. მე დინამაიკით წამოვა. რავი, აი ამ ვიდეოთი თუ მოგემატა ძალიან მაგარია ერთი 100 გამომწერი ძმაო რა. მოდი, მოდი ლამაზონ. ო, იქედა თიმი არ მახსოვს. არც. მალადეც. აუ, ეს მომაშორე. რატომ შეიძლება ძმა? ო, კალუშიბის, გიო, კალუშიბის. აუ. აბა. აქედან მე დაგაზ. იმ პლანეტიდან გააქრო, რასაც ქვია. ამ გაჭირებულს რა უნდა? გავაშეშე ძმა. ოხ! ვიბრიდები ძმა, ვიბრიდები. ჰე! აუ. ამა რა უნდა? გიო მოკვდი შენ? ო ბიჭო, უცბად მიმაკლა ძმა, ზომბი რო გადავ. აი ცოტა ხანი გაერთონ, არაა პრობლემა. მე დავამატე გაშეშება და. აუ ეხლა ეს ჩემი სინერ, ამა შენ რა გინდა ვიზიე, წადი დეიზინე საცხა. მიდი ძმა, ერთ პატარა სუპერი ჩაუტარე ძმაო. მაგარი ვალნიკები კი არა ძმაო, რავი რა არის. ე გაგიგდო ბიჭო რა. ო რამე ჩქარებაც დაიგიდე, მაინც მოგებული ვარ. არა და ეხლა არ წამოგვეყინჯნონ. აბა. მეც ეგ მეშინია. და მოდი კი ბალეტი ვისიკოთ. პი ძმა. ძალიან მარტივია. გადი, ეგეთ მარტივ ჯერ აფი არ მინახია. გადი! 40 რანგზე ავიყვანე ფრენკი. აგიო. აბა. შენაირი სკინის ფრენკი გაედრო. აპა, მოდი ლამაზო ფრენკი. აუ ეს თუ მომიშო, მე ფრენკის მივხედავ ძმა. არ ვიცო თუ ასე გიყვარდი. აუ ვერ მოვკალი. ეგ რა ფრენკს მიხვედავ, შენ უბო შენ რა? ბიჭო, ანუ გაუმართლა რა, გამართლებაზეა ყველაფერი. ბიჭო, მაგას მე მივხედავ დათს გადაუგდეთ, მაგრამ აუ ეხა ამან ხო ნერვები შემჭამა. მიდი ძმა, მოიდი დამეხმარე ეხა. აუ ჩემი კაი, ვერ მოასწარი. როგორ გაგვიბლატავდნენ ძმა? აბა მე რო არ წამოვიდი ფრენკინი, მაგინდა გაბლატავდნენ. მიდი გიო ცოტა გადარჩა, ბიჭო მოკვდი, აუ. სულ წკიბზე რატომ ირჩევა ფრენკი მაგასა რო ფიქრობ გიო. გავიგდე ძმა, გავიგდე გიო, გავიგდე. დავიჭირეთ ძმა როგორც იყო ის ზონა დავიჭირეთ. მოვყარეთ ვაფშე ამოვქაჩეთ რასაც ქვია. რა ხელი მიდიოდა. აბა რა ამ საწყო რა უნდა. ვახ, დამიჭირა. აა მაინც მოწვდა. მიდი ძმა, მიდი, მიდი, მიდი. მოგებული გვაქვს გიო ჩვენ? აბა რა არც ძალიან არ გეგონოს ძმა. აუ არა, აუ არა. ა შენ გაშაშებულზე მანდროიდექი ეგ ვეღარ მოუწვივი შენი უბრალოდ. აუ სქვიკი მე მაღიზიანებს. ამიტომ ჯობია დროულად მომიშორო. აუ გიომ დამტოვა! გამიგდო ძმა. ე გახსენი ერთი რომ შევიდე. ჩამკეტა. აუ თქვენი სქვიკი ნერვი აღარ მაგ გიო ნერვი აღარ მაგ. აუ კედლიდან ისვრიან უკვე გნიდები. აუ აზრი არა გიო. აზრი არა. რატო შენ უფრო არ დავნებდეთ? სქვიკი ყავს ბიჭო სქვიკი. ომარ კედლიდან რო ისვრის ეგა ასე. მოასწრებ? ე გიო შენ იცი. ო რა წაუშინეთ ძმა კაი იყო. ნახე. ბუჩქში შევალ ახლა მე ძმა წამოუგდეთ უცბად გაიგე რო წამოვიდე. აჰა, ა ჰიპერჩარჯი არა გაქვს დაძვე? აუ ეხლა ნერვებს მომიშლის, აუ ამით თითქმის ყველაფერი. არა მაქვს ჰიპერჩარჯი. მიდი მიდი მთავარია ჰოთ ზონაზე იყო ძმა მთავარია შენთვის. ვა! აუ მანელებს ეს სქვიკი ძმა და მოძრაობა მიჭირს. მოკალი ძმა. სქვიკი მოკალი. იმედი გადანებე. მაპელმა გამი. მოკალი? საღო. და შენც მოკლი? ხო, გამიყოლა რა. სუპერ სვისებ ეხა ცოტა მაკლია. თუ ავიშე, მაგრამ მოვგლი ძმა. ეს დავიჭირე სქვიკი, სქვიკი, სქვიკი გავიგდე. ჰიპერჩარჯი სავსე მაქვს. აუ, ჩემი, რა გიქნეს გიო? აუ, დავკეტა ძმა გნიდა. ახლა რა ჩავკეტო ძმა სამუნჯა. მოგებულები ვართ ძმა, დაიკიდე მოგებულები ვართ. ე ამის განგრევა შემიძლია ხო სუპერით მე? ცოტა ხანი გაუწვდელი ძმა. აუ! მოვიგებთ, მოვიგებთ, 2% ღაა. ბიჭო, ესე იგი მგონი სუპერით ამის მგონი ბიჭო ამ ბრავლერის სუპერით განგრევა შემიძლია ხო? მიჩვენე. აბა რა ძმა, აბა რა. ისეც ასე. მოიცა, თასი რატო არ მომემატა? მაინც მოვიგეთ ძმაო რა. შუაზე გადახევით მოვიგეთ გიო ჩვენ. მოიცა რაღაცა მაქვს კვესტებში. აბა რა მომექვთ ხო რა კლენსი გეხვეწე დღეს გეჩალიჩები. ეპიკი. ხო. მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი სერია გიოს ფეშენ გეიმერთან ერთად. იმედია მოგეწონათ მეგობრებო, თხონა იქნება არ გამოიწვეთ ვიდეო. დალაიქოთ, დავიდეს მეგობრებო ეს ვიდეო 10 ლაიქზე, რათა შემდეგ სერიაში მოვიწვიეთ გიოს ფეშენ გეიმერი. აბა კარგად იყავით მეგონა იქნება მეგობრებო, აიყვანეთ ეს ვიდეო 10 ლაიქზე, ავიდეთ 100 გამომწერზე ამ არხზე, გააქტიურეთ ზარის ღილაკი რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები, აბა კარგად იყავით, გემშვიდობებათ გიოს Special Gamers.